ისტორიული გაცვლა, საუკუნის გაცვლა, ყველაზე დიდი გაცვლა სირიო მის შემდეგ. აი ასეთ ჰედლაინებით არის დღეს საჭრელებული საერთაშორისო მედია. ცხადია ფოკუსში არის რუსეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის მოლაპარაკებები. ყვეთა გაცვლის შესახებ, რომელიც დიდი ხანია მიმდინარეობდა, რაც ახლა ორივე მხარისთვის მისაღები წინადადებები დასრულდა, მოლაპარაკება საბოლოოდ შედგა. პატიმართა გაცვლის შედეგად, რომელშიც რამდენიმე ქვეყანა მონაწილეობდა, გაათავისუფლეს რამდენიმე ამერიკის მოქალაქე, დასავლეთის სხვა ქვეყნების წარმომადგენლები, თავად რუსეთის მოქალაქეებიც, რომლებიც სასჯელს საკუთარ ქვეყანაში იხდიდნენ, აქ ძირითადად საუბარი აქტივისტებზე. მოდი ვთქვათ, ჩამოვცვალოთ თან გაჩვენებთ, ვინ გათავისუფლდა რუსეთის მხრიდან. აქ გათავისუფლებული არის 16 ტყვე, დასავლეთის ქვეყნების მხრიდან კი 8 პატიმარი. რუსეთმა გაათავისუფლა სამი ამერიკის მოქალაქე, აქედან ორი არის ჟურნალისტი, ერთი საზღვაო ქვეითი ყოფილი. ორი გერმანიის და რუსეთის ორმაგი მოქალაქე, ასევე არის ერთი ადვოკატი, ერთი გერმანიის მოქალაქე და ვლადიმერ კარამურზა, რუსი ოპოზიციონერი პოლიტიკოსი. მას აქვს ამერიკაში ცხოვრების უფლება, ის ბრიტანეთის და რუსეთის მოქალაქე. გათავისუფლებულებს შორის არის 7 რუსი დისიდენტი, აქ ძირითადად საუბარი არის აქტივისტებზე და ადამიანის უფლება დამცველებზე, მათ შორის არის ერთი გერმანიის მოქალაქეც, რომელიც ამ შემთხვევაში გაათავისუფლა ბელარუსმა. დასავლეთის ქვეყნებმა კი გერმანიამ, სლოვენიამ, ნორვეგიამ და ამერიკის შეერთებულმა შტატებმა სულ 8 პატიმარი გაათავისუფლეს, აქ ძირითადად საუბარი არის ჯაშუშებზე, კილერებზე და სხვა ტიპის დამნაშავეებზე. 8 პატიმრის გარდა, აქ ვთქვათ, არის ორი ბავშვი, ისინი სლოვენიიდან გაათავისუფლებული ჯაშუშების შვილები არიან. ვინ უფრო მეტი მოიგო, მიიღო თუ არა პუტინმა ის, რაც მას სურდა, რასაც წლები ითხოვდა, ისმება დღეს მედიაში ასეთი კითხვები. შუაღამისას დაეშვა ერთ-ერთი თვითმფრინავი ამერიკის შეერთებულ შტატებში, მაშინ სამი ამერიკელი იმყოფებოდა. Wall Street Journal-ის რეპორტიორი ივან კირსკოვიჩი, ყოფილი ამერიკელი საზღვაო ქვეითი პოლ უელანი და რუსეთის და ამერიკის ორმაგი მოქალაქე ჟურნალისტი ალსუ კურმაშევა. იყო ბევრი ცრემლი და იყო ბევრი სიხარული ცხადია. ვთქვათ, რომ უილანსა და გერსკოვიჩს 16-წლიანი პატიმრობა ჰქონდათ ამერიკაში მისჯილი, კურმაშევს 6.5 წლით შეუფარდეს პატიმრობა რუსეთის არმიის შესახებ ფეიკების გავრცელების გამო. ოჯახებთან ერთად გათავისუფლებულებს ჯო ბაიდენი და კამალა ჰარისიც დახვდნენ. სახლში ვარ, ასე უთხრა გერსკოვიჩმა Wall Street Journal-ს ამერიკაში დაბრუნების შემდეგ. დახვედრის ცერემონიამდე საგანგებო განცხადება გააკეთა ჯო ბაიდენმა თეთრ სახლში, სადაც პატიმართა ოჯახის წევრები იყვნენ მიწვეულები, მათ შორის იყო კურმაშევას შვილიც, შვილებიც და ერთ-ერთ ჰქონდა დაბადების დღე, მას სიმღერით მიულოცეს. ოვალური კაბინეტიდან შედგა გათავისუფლებულ პატიმრებთან სატელეფონო საუბარი, ემოციური იყო კარამურზას სიტყვები. Happy birthday to you. Happy birthday to you. Happy birthday dear Maria. Happy birthday to you. Алло, алло. Алло, алло. Пап. Да, Катюшечка, это да, ты? Да, пап, привет. Привет, маленький. Привет, хорошо тебя слышать. Вы там где? We're in the Oval Office. შესაფერის ის სიტყვები არ არსებობს, დარწმუნებული ვიყავი, რომ ციხეში მოვხვდებოდი. არ მჯერა რაც ახლა ხდება, ისე მგონია, რომ ძინავს ჩემს უკანში, ომსკში. ნაცვლად იმისა, რომ ახლა თქვენი ხმა გავიკო. რამდენიმე წუთის წინ ოჯახებს საშუალება ჰქონდათ დალაპარაკებოდნენ გათავისუფლებულებს ოვალური კაბინეტიდან. მათ დატოვეს რუსეთი და გაფრინდნენ თურქეთში. ეს არის შვება ყველა ოჯახის წევრისთვის, რომელიც აქ არის შეკრებილი. ეს არის შვება მათი მეგობრებისა და კოლეგებისთვის, რომლებიც ლოცულობდნენ ეს დღე დამდგარიყო. გარიგება შესაძლებელი გახადა მეგობრულმა და დიპლომატიურმა გმირობამ. უამრავი ქვეყანა დაგვეხმარა, რომ ეს საქმე ბოლომდე მისულიყო. აწარმოებდნენ ერთობლივად რთულ და კომპლექსურ მოლაპარაკებებს ჩემი თხოვნით. ეს გარიგება ვერ შედგებოდა ჩვენი მოკავშირეების გერმანიის, პოლონეთის, სლოვენიის, ნორვეგიისა და თურქეთის გარეშე. მიიღეს გაბედული გადაწყვეტილებები, გაათავისუფლეს პატიმრები, რომლებიც მათ ქვეყნებში სამართლიანად იყვნენ დაკავებული და გაგვიწიეს ლოგისტიკური მხარდაჭერა, რომ ჩვენი ამერიკელები სახლში დაგვებრუნებინა. საღარადოდ ამერიკაში ჩავა ვლადიმერ კარამურზაც, ის ახლა როგორც ჩანს გერმანიაში იმყოფება, შეეცდება ჯანმრთელობის მდგომარეობის აღდგენას. 25-წლიანი პატიმრობა
ჰქონდა სახელმწიფო ხალატისთვის მისჩელი რუსეთში და ნავალის მსგავსად ციმბირის იზოლატორში იხდიდა ამ სასჯელს. როგორც ვთქვით, ის უკვე თავისუფალია. სავარაუდოა, რომ მთავარი როლი ვაშინგტონის მხრიდან ბაიდენთან ერთად მოლაპარაკებებში, რომელიც რამდენიმე წელს გრძელდებოდა, შეასრულა ჯო ბაიდენის მრჩეველმა უსაფრთხოების საკითხებში ჯეიკ სალივანმა. ამ დღეს თავივე შეიკავა ემოციისგან. ახლა განაცხადა, რომ ეს გაცვლა შედგა მეგობრებისა და მოკავშირეების მჭიდრო თანამშრომლობის შედეგად. მან დაადასტურა ისიც, რომ სიაში თავის დროზე იყო რუსი, ახლა უკვე მოკლული ოპოზიციონერის ალექსეი ნავალის გვარი. Excuse me. მასშტაბური ჩართულობა იყო რუს მაღალჩინოსნებთან, ეს არხები საკმაოდ სენსიტიურია და სწორედ ამის გამო საჭირო ის მომფრთხილებას, ვინაიდან სწორედ ასეთი სენსიტიური არხები გვაძლევს საშუალებას ასეთი შედეგი მივიღოთ. პრეზიდენტი პირადად მონაწილეობდა დიპლომატიურ მოლაპარაკებებში, რომელმაც აქამდე მოგვიყვანა. მათ შორის მრავალჯერადი საუბრები ჰქონდა გერმანიის კანცლერთან ოლაფ შოლცთან და სხვა ქვეყნების ლიდერებთან. ყველაზე მნიშვნელოვანი საუბარი შედგა სლოვენიის პრემიერთან 21 ივლისს, საბოლოო გარიგების შესათანხმებლად. ისო ნავალნის გვარი მთავარი იყო გასასწრთა სიაში, ამაზე წარსულშიც ვისაუბრია. ექსპერტები წერენ, რომ ნავალნის მკვლელობამ უკვე საშუალება მისცა პუტინს, პატიმრები გაეცვალა ისე, რომ არ გაეთავისუფლებინა ეს ერთი მოწინააღმდეგე, რომლის თავისუფლად ნახვაც მას არასოდეს სურდა ცხადია. ნავალნის მოკავშირეები აცხადებდნენ, რომ პატიმრების გაცვლაზე მოლაპარაკება უკვე მიმდინარეობდა, როდესაც ნავალნი მოკლეს. ის მანამდე ახსენებდა, რომ სურდა კრასიკოვის დაბრუნება. მაშინ მოკლედ იყო საუბარი, როგორც ჩანს, ნავალნი კრასიკოვის გასვლაზე. თებერვალში ამერიკელ ტაკერ კარლსონთან მისაბული ინტერვიუში პუტინმა შეაქო კრასიკოვი. მას მისი სახელი მაშინ არ უხსენებია, მაგრამ თქვა, რომ ეს ადამიანი, რომელმაც პატრიოტული გრძნობების გამო გაანადგურა ბანდიტი ევროპის ერთ-ერთ დედაქალაქში, ჭყალებში. ეს პუტინის სიტყვებია, მან ცხადყო, რომ სურდა მშავდებული მკვლელის გათავისუფლება და რუსეთში დაბრუნება. კოსმედია წერს, პუტინი განსაკუთრებული ყურადღებით შეხვდა კიდეც ზელიმხან ხანგოშვილის მკვლელობისთვის გერმანიაში გასამართლებულ ვადიმ კრასიკოვს. პუტინის თქმით, ის და სხვა გათავისუფლებულები ახლა სახელმწიფო ჯილდოსაც მიიღებენ. პირველ რიგში მინდა ყველას მოგილოცოთ სამშობლოში დაბრუნება. ახლა მინდა მივმართო მათ, ვისაც უშუალო კავშირი გაქვთ სამხედრო სამსახურთან. მინდა მადლობა გადაგიხადოთ თქვენი ფიცის ერთგულებისთვის და თქვენი მოვალეობისთვის სამშობლოს წინაშე, რომელიც არც ერთი წუთით არ დაგვიწყებიათ. ყველა თქვენგანს გადმოგეცემათ სახელმწიფო ჯილდოები. კიდევ შევხვდებით, ვისაუბრებთ თქვენს მომავალზე. ის შეხვდავის დახვდა აეროპორტში პუტინი, ვთქვათ მეტი ამ რვა პატიმარზე. აქედან ერთ-ერთი არის კილერი, ერთი ჰაკერი, ერთი რუსეთის მოქალაქე გაათავისუფლა პატიმრობიდან ამერიკის შეერთებულმა შტატებმა. ანუ სამი პირი გაათავისუფლა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, ორი ჯაშუში გაათავისუფლა სლოვენიამ, აი ეს ორი ბავშვი ამ ორი ჯაშუშობისთვის ბრალდებულის შვილია. თვითონ ჯაშუში გაათავისუფლა ნორვეგიამ და პოლონეთმა. და მთავარი, როგორც ჩანს, იყო გერმანიის გადაწყვეტილება, ესეც ნაწილობრივ შევეხეთ. მედია წერს, რომ გაცვლის მთავარი ფიგურები აი მთელი ამ შეთანხმების, რომელსაც უწოდებენ საუკუნის გაცვლას და ისტორიულ გაცვლას, რაც არ შემდგარა ბოლო საუკუნეში, ეს იყო ცხადია კარამურზასა და კარამურზა კრასიკოვის გაცვლა. ეს გასამართლებული კილერია საქართველოს მოქალაქის ზელიმხან ხანგოშვილის მკვლელობაში მსჯავრდებული FSB-ს სპეცრაზმის ვეტერანი, რამდენიმე გახმაურებული შეკვეთილი მკვლელობის თანამონაწილე. გერმანიამ ხანგოშვილის მკვლელის გათავისუფლებით რთული, მაგრამ სწორი გადაწყვეტილება მიიღო, ასე თქვა გერმანიის კანცლერმა. შოლცის მიხედვით, ამ შემთხვევაში სახელმწიფომ უპირატესობა მიანიჭა არა სასჯელის აღსრულებას, არამედ რუსეთის ციხეებში უდანაშაულოდ მყოფი ადამიანების სიცოცხლეს და ჯანმრთელობას, გერმანიის მოქალაქეების დაცვას და ამერიკის შეერთებული შტატებისადმი სოლიდარობას. თავად შოლცი კიოლნის აეროპორტში დახვდა რუსეთის და ბელარუსის საპატიმროებიდან გათავისუფლებულ გერმანიის მოქალაქეებს. ისინი კიოლში თურქეთის დედაქალაქი ანკარიდან ურაგვისტოს გუშინ შუაღამისას ჩაფრინდნენ.
მათი გათავისუფლება შესაძლებელი გახდა მხოლოდ მას შემდეგ, რაც სადაზვერვო სამსახურის წარსულის მქონე რუსეთის მოქალაქეები, რომლებიც დაპატიმრებულები იყვნენ ევროპაში, გადაეცნენ რუსეთს. მათ შორის ასევე იყო ვადიმ კრასიკოვი, რომელსაც 2022 წლის ბოლოს ბერლინის სასამართლომ სამუდამო პატიმრობა მიუსაჯა. 2010 წლის აგვისტოში ბერლინში ჩეჩნური წარმოშობის საქართველოს მოქალაქის მკვლელობისთვის მისი სასჯელის აღსრულების სახელმწიფო ინტერესი უნდა შეფარდებულიყო რუსეთის ციხეში მყოფი უდანაშაულო ადამიანებისა და პოლიტიკური პატიმრების ჯანმრთელობისა და ზოგ შემთხვევაში სიცოცხლისთვის არსებულ საფრთხესთან. რუსეთ ჩეჩნეთის ომის ვეტერანი საქართველოს მოქალაქე 40 წლის ზელიმხან ხანგოშვილი 2019 წლის 23 აგვისტოს მოკლეს გერმანიის დედაქალაქ ბერლინში. ეჩეჩი სალოცავად მიმავალ ხანგოშვილს უცნობი პირი ველოსიპედით მიუახლოვდა და სამჯერ ესროლა. ხანგოშვილი ადგილზე გარდაიცვალა. გერმანულ შემდეგ კი საერთაშორისო მედიაში მალევე გავრცელდა ცნობები მკვლელობაში ბრალდებული სავარაუდო კავშირზე რუსეთის სახელმწიფო სპეცსამსახურებთან, რასაც დღემდე უარყოფს მოსკოვი, თუმცა ის დადასტურებულია მას პატიმრობა ოფიციალურად გერმანიის სასამართლოს მიერ ჰქონდა შეფარდებული. ხანგოშვილის ძმამ პირველი კომენტარი ფორმულასთან გააკეთა კრასიკოვის გასვლაზე. ჩემი ძმის მკვლელის სანაცვლოდ რამდენიმე ადამიანი გათავისუფლდა პუტინის რეჟიმის ხელიდან და რა თქმა უნდა წინააღმდეგები არ ვიქნებოდით, მაგრამ საწყენია რომ ჩვენ ოჯახის წევრებს არაფერი ვკითხეს. უსამართლობის განცდა მაქვს, რომ ამ გაცვლაში არ მოხვდნენ რუსეთის ციხეში მყოფი ქართველი და ჩეჩენი პოლიტპატიმრები. ზელიმხანი ჩეჩნეთში იბრძოდა ოკუპანტის წინააღმდეგ კავკასიის თავისუფლებისთვის. პუტინს კრასიკოვის ალაპარაკების ეშინოდა და უნდოდა რაც შეიძლება მალე წაეყვანა რუსეთში. ევროპელ სამართალდამცველებს შესაძლოა მის მიერ მიწოდებული პატარა ინფორმაციითაც ევროპაში რუსი ჯაშუშების დიდი ქსელი აღმოეჩინათ. რუსეთის გენშტაბის მთავარი სამმართველოს და ფედერალური უსაფრთხოების სამსახურის დანაშაულებრივი ჯგუფები. შესაძლოა კრასიკოვს ჰქონდა ისეთი ინფორმაცია, რომელიც ამ ქსელს შეუქმნიდა საფრთხეს. არ მგონია, რომ გერმანიის ხელისუფლება გაცვლამდე საქართველოს ხელისუფლებას დაუკავშირდებოდა. საქართველოს მთავრობამ არ გამოიძია ზელიმხანზე 2015 წელს თბილისში მომხდარი თავდასხმა და მკვლელობის შემდეგ სიტყვაც არ უთქვამს. რატომ ახლა, რაში დასჭირდა პუტინს ამ მოლაპარაკებებზე დათანხმება? ახლა სწორედ ამ მომენტში ანალიტიკურ წრეებში რამდენიმე ვერსიას განიხილავენ. გაჩნდა კითხვაც, რატომ არ დაიცადა პუტინმა ამერიკის არჩევნების დასრულებამდე, თუკი მას ჰქონდა ტრამპის იმედი. ითქვა ისიც, რომ პუტინი ვერ გათვლის, თუ პრეზიდენტი გახდება ტრამპი, რას იზამს ტრამპი მომავალში, და თუკი პრეზიდენტი გახდება ჰარისი, მაშინ ეს იქნებოდა მისი მხრიდან არასაჭირო კეთილი ნების გამოჩენა ბრჭყალებში. მეორე ფაქტორი არის მიმდინარე ომი უკრაინაში. ანალიტიკოსების შეფასებით პუტინს სჭირდება ამერიკის მხრიდან უკრაინისადმი მხარდაჭერის შემცირება. ბოლო წლების განმავლობაში ეს იყო პრაქტიკულად საჯაროდ გამოვიდა ერთადერთი შემთხვევა, რასაც პუტინმა, როგორც ანალიტიკოსები წერენ, მიაღწია და ამერიკასთან ერთად დაჯდა მოლაპარაკების მაგიდაზე. როგორც ისიც, რომ მიუხედავად გაცვლის ამ მასშტაბური ხასიათისა, რამდენიმე ამერიკელი და კიდევ სხვა ქვეყნის მოქალაქეები, რომლებსაც დასავლეთი მძევლებად მიიჩნევს, კლავაც რჩებიან პატიმრობაში და მოკლედ კრემლს მომავალშიც ექნება შესაძლებლობა მათი ბედით ვაჭრობა დააგრძელოს.